მოგესალმებით. დღეიდან ქართულმა ტელევიზიამ მიიღო გადაწყვეტილება თავისი პირდაპირი ეთერი ყოველ კვირაში ერთხელ, ყოველ ხუთშაბათს 16 საათიდან 18 საათამდე დაუთმოს პოლიტიკურ თოქ-შოუებს, რომელიც იქნება დებატების სახით წარმოდგენილი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ არჩევნებში მონაწილე პარტიების წარმომადგენლები იმისათვის, რომ ობიექტურობა იყოს უზრუნველყოფილი, ეს იქნება პირდაპირი ეთერი და აუცილებლად მონაწილეობას მიიღებენ მინიმუმ ორი ოპონენტი პარტიების წარმომადგენლები. ჩვენ გთხოვთ პარტიების წარმომადგენლებს, დაგვირეკეთ, ჩაეწერეთ, მიიღეთ მონაწილეობა და არჩევნების დღემდე თქვენი მოსაზრებები და თქვენი პლიუსები, თქვენი ხედვები მოწინააღმდეგე პარტიის გეგმებზე და მათ პოლიტიკაზე, აი აქ პირდაპირ ეთერში, ტოკ-შოუებში გამოამჟღავნოთ და იდებატოთ და დაუმტკიცოთ მაყურებელს, ესე იგი თქვენს ამომრჩევლებს, თქვენი უპირატესობები. დიდი მადლობა.